Ну, Мирки, она добрая. Что это, да?
Ну да.
Маша с мама е барбарица. Да, могу я да бит к наха. Могу я да бит. Цирка, чувак. Дай, да ми цирка. Ми разрушлино. И тук бе едно пропусти. Петя, рада ти видео да бъде класна сам вече. Ale chodź, pytkę, ale jest jara pytka.
იმას და ბუშტები სამოსვლა დაიწყო ის ხო ჰაესო უშო რაც ოთხება ნაშკი ნახში და დაწუშო და იმის დიდი ბუშტები არ მოდის და ეს სკნება ეს ბუშტი და შიგნიდან ბოლი გამოდის რა თეთრი ყველაზე ხარა და ძალიან ძესკვიცეა თითქოს იმენა თითქოს კი დუხს და თადაღას კორკლიას და სადაგარიდებოდა შენ და ბავშვები რომ მოდიო პატრები და აქ ცოტაში შეგდები და ხელს რომ ყავში გიძახ დააგადაობა მე ალქიმიკოსი და ვიცი სხვა არის იმერტი და ფორჩარჩი და ალქიმიკოსი რაზურტ როგორც ეს შარკი უნდა არის აი უნდა ნახშიოჟები და შეკუშო და იმაში აი არ შეკუშო ისე არ გინდა შეკუშო მე შე ვიცი რა პიში და იგროდა და აი იმაში კაპდება ეგრე მე თვითონ რო აი საერთოდ შემთხვევაში აბა აი უკრაინა აბა არა თან ყველაზე მაგარი უფრო მაგარი ინგლისი არის რაკეთები არა შეჭი სამი მაგარი ინგლისი აი მაგარი ინგლისი და მე რენო ჩააგდო მანქანის ბაკში კონტრო არის აა ბენზინი ჩანს ნელდება და ყოველი ეს ეს ჯობია ბოლში ჩასულა მაგრამ ბაბა ჩანს მოდის მოდი ეხლა ეხლა ჩანს და გესმით რა მე შენ ჩახარ ახლა და მას ის კიდეც აა ბოდიში იმისათვის რა ქვია ჩარლი ჩაპლინის მონიტორი ფილმი გამომივიდა იმედი არის დაინახეთ თქვენ პრეზენტაციას ხედავდით? კი, მე ვხედავ. კი. კი, დააჩენ. ხო, ფაქტიურად მე ერთი Microsoft-ის Enterprise Architect-ის მე-12 ვერსიის იმის თულის პრეზენტაცია გავაკეთე, რომელიც იძლევა იმის საშუალებას, რომ წინასწარ მზა ტემპლეიტებიდან აიღოთ და ლეიერების დიაგრამა დადოთ ფორმაზე. მე არსებული კომპონენტები ჩაყაროთ ლეიერებში და ბრძანების საშუალებით ხდება ამ ლეიერებს შორის დამოკიდებულებების გენერირება, ანუ ისრების ავტომატურად გავლება. ანუ თვითონ თული გადის health classes და health codes და აგენერირებს ამ დიფერენციებს. შესაბამისად, ჩანს სად არის არასწორი არქიტექტურა. ვთქვათ, რაღაც მომენტში შეგვიძლია დავინახეთ ჩვენ ორმხრივი დამოკიდებულება ორ ლეიერს შორის. მერე გაქვს საშუალება, რომ ამოირჩიო ეს დამოკიდებულება ორმხრივიდან გადააკეთო ერთ მხრივზე, იმ მხარეს რა მხარესაც გინდა და გააკეთო verify architecture, ანუ მისცა ბრძანება, რომ კოდი გაიაროს და შეამოწმოს აი ამ შენი არქიტექტურის მიმართ დამოკიდებულებები კლასებს შორის. და რაღაც მომენტში დგინდება შეცდომების სია, ანუ იმ ადგილების სია, სადაც ხდება ამ არქიტექტურის ამ დამოკიდებულებების დარღვევა. ამ მე შენ თვითონ უნდა გაიარო ეს სია და ეს დარღვევები შესაბამისად უნდა დაამუშაო. მე სამწუხაროდ ესეთ ლამაზ ინსტრუმენტს არ ვიცნობ იავა სამყაროში, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს სხვადასხვა ტულები, რომლებიც გაძლევს საშუალებას სხვადასხვა დეპენდენციები გააკონტროლო პროგრამულად. ამ ტულს მაგალითად აქვს საშუალება, რომ გახდეს ბილდის პროცესის ნაწილი და არამხოლოდ ერთხელ მოახდინოს ამის ვერიფიცირება, არამედ მუდმივად ყოველი ცვლილების შემდეგ მოხდეს ვერიფიცირება და ვალიდირება იმისი, რომ ჩვენს მიერ ჩაფიქრებული არქიტექტურა არ დაერღვა მართლაც. რამე კითხვები გაქვთ ამის შესახებ? არ მოგინტერესებს. კარგი. აბა კიდე ერთხელ მოდის მოგიხდით ტექნიკური შეფერხებების გამო და შეხვედრამდე. ანუ ის რაღაცა მოგყვება. კარგად იო. კარგად. ანუ ფაზლობა. ანუ ეს